ჩვენ კიდევ ძალიან ლამაზი სტუმრით დაგიბრუნდით, რომლის ინტუიციაც გადამოწმებულია, მაგრამ ახლა გავიგოთ რა ხდება სრულწმენებთან დაკავშირებით. სალომე გოგიაშვილი, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. გამარჯობა ჩაპა, როგორ ახარ? მე მაინც ხელს შევხედე. უკვე მერიდება ხო იცი ლაპარაკი იმით. არა, მიდი. კარგი, რამის ახალისო სიტყვა და ჩვენ სამოვწვით დავდეთ. რამე ისეთი უნდა მოუყვე. სრულწმენებს რაც შეეხება, მაქვს აი ესეთი ბავშვობიდან ისევ მგზავრობასთან დაიწყო. შეგიძლია დამოჭრათ ეს. სადმე თუ მივემგზავრებით აუცილებლად სანამ გავალ სახლიდან მთელი ოჯახის ხდებით და ყველაზე პატარა უნდა ადგეს და მე გავდივარ წუყელა. ანუ ხომ მიხვდი რა ხდება ჩვენთან ოჯახში ამის შემდეგ. ხო და თან იცი რა არის რომ ეს პატარა ნელ-ნელა ხდება ემატება ახალი პატარა ახალი პატარა. ახალი პატარა და ეს ველოდებით ხოლმე და მე აი ამის შემდეგ რომ ადგება ყველაზე პატარა მე მივდივარ ხოლმე დაჯერებული მაგრამ ძალიან მშვიდად და ბედნიერად ვიმყოფ. აა ამართლებს. თუმცა ინტუიციაც ჩართულია. ნუ ინტუიცია კი აღალ დონეზე. ისდები მაგრამ ბავშვი არის ჩემი საყვარელი ისტორია. რა მოუვიდა თუ თინაზა? არა, არც არაფერი მაგრამ. არა. მოუვიდა. მან ძალიან კარგია რომ მომეცა საშუალება, იმიტომ რომ წინ მოვყევი, ისტორია მოვყევი წინ, რომ ანუ აი ესე იყო და მანამდე ბავშვები გაუშვი სადღაც და იქ მანქანა დაგორდა და ნუ რაღაცები მოვყევი ისეთი, რომ ძალიან შევედი როლში და ეს ისტორიაც მივაპი და აი როგორ გამოიჩინეს ისტორია, გამინდოდა. მაგრამ კარგია, რაღაც მომენტი კორონავირუსის აი ეს რაღაცა სიმძიმე დაფარა. ისტერია გადაფარა შემა ინტუიცია. ბევრი ძინა ხალხმა და კარგია რა. ეხა შენი ინტუიციით გადამჩებით ამ კორონავირუსის ემას თუ? იცი რა, მე რატომღაც აი არ მეშენია, არ ვიცი. ძალიან მომწონს. მართ რაღაცნაირად ისე ვარ განწყობილი, რომ ნუ ეხა რაც გიწერია იმას ვერაც ხდები, ამიტომ თუ ეხა მანდამაინც ამით მიწერია რაღაცა ისეთი ცუდი, ამასაც ვერაც ხდები. ამიტომ ისე ვარ განწყობილი, რომ ნუ პოზიტიურად გადასარებად. კიდევ რა სრულწმენები გაქვს? მაგრამ აი თუ გაქვს მაგალითად ხშირად ხარ ეთერში ტერე წამყვანიც. ხო ბევრი საინტერესო პროექტი მიყავდა. ჩვენ სად ვიყავით სალომე? ჩვენ სად ვიყავით სალომე გოგიაშვილი საქართველოს კაბინეტში ისდა ხოლმე ეთერში და ისე მიყავდა გადაცემები მახსოვს მე. რამე სრულწმენ არა, აი რამე ტრადიცია თუ ქონდა, რაღაცა რიტუალები, სანამ ეთერში შეხვიდოდიან, სანამ ნიშნულოვან შეხვედრაზე მიხვიდოდიან, სანამ გეტყოდნენ რომ 3-2-1 ეთერში ხარ. იცი რა, არა, ეთერთან დაკავშირებით არა, უბრალოდ აი მაქვს მაგალითად მსკვნელი, რომელიც ეხა დილის ეთერი არ დავამძიმებ ამ ყველაფერს, მაგრამ როდესაც мама გარდამეცვალა, ერთი წელი მამას გავატანე, მეორე მაქვს მე. და ну აი არ ვიცი როგორ გითხრათ, თუ რაღაცა მაქვს მომენტი, რომ ძალიან მიჭირს, აუცილებლად ვიკეთებ ამ მსკვნელს და ну როგორ გითხრათ, არ ვიცი დაჯერებულია თუ მართლა ასეა. ну ай марта ყველაფერი ისე ლაგდება რომ რაღაცნაირად აი დაჯერებული მაქვს ეს ამის ნუ ძალიან კარგად მახსოვს ჩვენ 2011 წლის ეპოქაში ვისხდით ერთად დილის ეთერში და ანუ ნერ მსგავს ესეთი რაღაცა ზე რიტუალებით არ გამოირჩეოდა გარდა იმისა არ ვიტყვი რა და კიდე ხო მაგრამ დიდი გარდილობით მოდიოდა ხოლმე ხო მაგრამ ხომ არის რომ აი არ გჯერა რაღაცის თქვათ იმ შავი კატის თუ რაღაც ის კიდე შავი კატა გააგე ხო რაღაცის არ ვიცი თუ სულ ეგმახსენ ციტურის მაშინ ბაბი გამახსენა ციტურის ხო და კარგი მაგის არ გჯერა მაგრამ მაინც პრევენციის მიზნით იზღვევ თავს და ეხა დიდად კი არ მჯერა ეგრე ვიყავი ჩეკების დროს ჩეკების გათამაშება როგორ ძალიან ხშირი ხო ჩეკები რომ უნდა გამოგიხდია და კი არ ჯერა თან მიტყლებოდა ეხა ეს ჩეკი მომეცა არა კაცო მე არ მჯერა მაგრამ მომერტი ესობელია იუსტის მივაქ აი ეგეთი პრევენციები ხო არ გაქვს მაინც იქნებ რაღაცა არა ნუ ეხა ჩვენ ის თაობა ვართ ბაბის არ გავხედავ ჩვენ თაობა ვართ იმიტომ ასაკი გავიგე და აღარ მითხო ეთერი შემოყვა. კარგი. ხო, ну, იმიტომ რომ არ ვიტყვი, ხა რამდენი წლით უფროსი ვარ. მაგრამ ჩვენ თაობაში იყო ეს რაღაცა დაჯერებული ქონდა, რომ აი წითურთმიან ადამიანს თუ დაინახავდი რაღაცა ხტუნაობდით ადგილზე. კატა თუ გადაგირბენ და იყო მაინც რაღაცა რაღაცა. ეს ჩვენ ხტუნაობდით ადგილზე თორე ჩვენ არ ხტუნაობდით სამომი ადგილზე. იყო, ну, აი ხა ეგეთი დიამთქვა. დიამთქვა კი. ხო, აი ეს თო. აა, და ყველაზე მთავარი მთელი ბავშვი ობა მეუბნებოდა რომ კუთხეში არ დაჭდა ვერ გათხოვდებია და ეს უ ცენტრში ჯეკი ინდეჯერ გადაარტყა არა მე მინდა გითხრათ რომ მართალია
დამიჯერე რომ არა, უთხ მოუწევი რომ დამიჯერე კუთხეში. ის კუთხეში ვიჯექიოდა, აბა რა. აა, რა ჩემ შემთხვევაშია მართალი. ანუ მე ხარ პოლია ცოლი არასდროს და მოგიკითხავთ სანათ ესაო არ არის პრობლემა, ანუ არა, ის კუთხეში ვიჯექი და რაღაცნაირად აღმოჩნდა რა არ არის. და ეს სტერეოტიპი ნამდვილად. კი, კი. პოზიტივი უკვე ტელევიზიაა.